მინდაო ისეთი ლამაზ, რამდენი გვაქვს წუთი? ნუ მალე უნდა დავასრულოთ უკვე. გადავარდნა მინდაო, ისეთი ლამაზი ხედი იყო ზევით, ტაბახმელის ზევით და აგვიყვანა ჩვენ და გვაჩვენა. ხო და მე ვუთხარი ბატონო ედმუნდ, თქვენ ნატურას უყურებთ მეთქი აქა. ხო და ცირამ დაიწყო ცეკვა. მერე სალომეს მუსიკა დავადე, მე სალომე ოპერიდან სალომე. დიახ. და ისეთი странნი გამოვიდა, აი ძალიან ძნელია, რასაც თქვენ გულისხმობთ. ცოტა რო გადაწიოს ადამიანმა, რომელიც იღებს შიშველ ნატურას, იქნება ვულგარული. ცოტა აქეთ რო გამოწიო, იქნებაკვტარი. აი თუ არ გრძნობ ზუსტი, მერე თუ არ უნდა ჩააქრო ეს ვულგარულობა, მე ამას ვაკეთებ კლასიკური მუსიკით. აი მთავარია ჩემთვის, აი ხა მუსიკებს რო უსმენ, მთავარია სევდა ადამიანური განცდა ჩემთვის პირველ რიგში, პორტრეტები და რასაკვირველია სიშიშვლე, რომელიც ეს ფილმი აპირებს ყოველთვის ღმერთის წყალობით ყურადღების ცენტრში იყოს, იმიტომ რომ სიშიშვლე გისურვებთ რომ।